დილა მშვიდობის. ხალხნო. ჯერ დავდივარ აი ესე დავბოდიალობ, ყველაფერი კი გავაკეთე. ეხლა ტანსაცმელი ავიღოთ, ჩავიცმე. დედა ცხოვრებაში კბილის ჩოტკი არსად სხვაგან არ დამიდია. 15 წუთი კბილის ჩოტკი ვეძებე, რომ მეთქი სად წავიღე რა. ბუეტი რო ხარ, სად წავიღებდი? გუშინ რო ფერუმარილი წავისვი, იქ ჩამიდია. ავიღოთ ტანსაცმელი და წევიდეთ. მაგრამ რომელი ტანსაცმელი? მოდი აი მთელი კაბას ჩავიცმე. სავლარიან. და ზემოდან ანუ თან იცი რა არის? ცხელა ხალხნო იქ. ხან ცხელა, ხან ცივა. ხო და რა ჩავიცვა ზემოდან? აუ ისე ბარბარეს უნდა ურეკო. ის ჭრელი თუ არ უნდა ის შავ-თეთრი, მე ჩავიცმევ იმას. ან საერთოდ ჯერ მე ჩავიცმევ, ნახავ როგორ მექნება და თუ ძალიან არ მოწონს. აჰა. ყველა სულიერს ვაჭამე. ეხა უცბად ჩავიცმევ და გავაგრძელოთ. ეს მიკეთია, რომ სანამ რაღაცებს ვაკეთებდი, იქ ჭურჭელი დავრეცხე, იქ ქვაბები გავხეხე რაღაცები. მეთქი თითი შენარჩუნებული მქონდეს, არ წამძრეს. ასე მიკეთია. სამედიცინო ის ლეიკო დავიხვიე, ეს ანტავი კი არ მიჩერდებოდა, აზრი არ ქონდა იმის დახვევას. ხო და ეს დავიხვიე. ეს მექნება. სუფთას დავიხვევ. ხო და ეს მექნება დახვეული, რომ სისხლი აღარ მომდის, მაგრამ სადღაცას წავატაკებ უეჭველი ვიცი და რა ვიცი ხალხო, ხელიც გამიჭრია ფეხიც და რავი, მაგრამ მაგდენი სისხლი არ წამომსვლია. ვაიმე ეს რამოდენა წერილები აქვს და წიგნები უკეთია. ანუ კაბაზე გრძელი ეს არის. ამოვაბრუნოთ, უკუღმართულად გვაქვს. კატა გავჩოტკე, სერიკატა მოხვდა. მერე დავარიგე, მერე შევრიგდით, მერე რა ვიცი და მერე რა ვიცი. არ ვიცი თამაშის მიზნით თუ რის მიზნით დასდევდა ჩემს პატარა თემუს ინკუბატორში გამოჩეკილ, აი სამი რო გამომიჩეკა, ხო იცით? აი მაგ წიწილას დასდევდა და ისეთი სახით დასდევდა, რომ ეგ თამაშისა არაფერი არ იყო. აუ, მე გიმირეკავს. მე გიმირეკავს. ორი წუთი ვუპასუხებ და მოვალ. თან ჩავიცმევ ბარემ. ქოჩორი ნახეთ ხალხო. რა ვიცი, აი ესე ჩავიცვი. აი ეს არის ბარბარე. ვაიმე დედა, რამდენი ხანი არ ამოტირქვევებულ ხართ ხალხო. ეს არის ბარბარეს რო ვუყიდე. ხო და კი ეს ესეთია. გინდა ეს ჩამოიწევ, მაგრამ ეს უფრო რაღაცა ისეთი სტილია მე მგონი. დაიცა? შევიკონწიალო უკან. წეღან კარგა მქონდა ქალო რაღაც ეცი. ხო და კაია რა, დამცხელო გავიხდი. ჯერ ეგეთი რამე რაც დამცხელ. რომ მოვა ბარბარეს ვანახებ, რა ვიცი, თუ გინდა მეთქი დაგიტოვებ ეს ერთხელ მეც ვათქო. რა ვიცი, ან მომწონს, კაი. სხვა აიღე ივანე და იმას გიზავ მერე. ჰა. დაბლა სუპი და ლობიოა ცხელი, ბარემ ჭამე რომ შევდგა მაცივარში. ხო. ჯერ არა, ცოტა ხანში. ეს ნასკები, გეფიცები, ახალი ნასკები აქვს და სადაა გამობრძღუნილი, გარღვეული. აი ეს წირო ნაკერი აქვს იქ. სანამ წავალ მინდა და რომ აი ესენც დავაბინაო, გუშინ რო დავაუთოვე. გავკეროთ ნასკები. ეს რომ უნდა. ცოტა კარტოფილი შევწვი წასაღებად. მე მგონი ამას დავასხი ადუღებული წყალი. ეხა აღარ ვჩქარობ იმის ვიდეოს ატვირთვაზე, იმიტომ რომ იქ ავტვირთავ თუ რაღაცა.. კარტოფილი შევწვი. იცი როგორ რგვალებად დავჭერი და სუნელი მოვაყარე. აი, ახალი ნასკი არის, აი ეს წინ რო თითებთან ზოლი აქვს, იმაზე გარღვეული, გაბრტყუნილი. ცოტა მწნილს ავიღებ. ბიძინა ჯერ მოვათამაშა და იმის მწნილი. ივანე, ჯამში კარტოფილიც არის გუშინდელი შემწვარი და ის შეგიძლია ჭამე. ვაიმე იმას თუ შეეშალ ეხა და ჩემი შემწვარი შეჭამა იქ წასაღები. მარტო მწნილიღა დამრჩება. მრგვალებად დავჭერი და შევწვი, აი როგორც ჩიფსები იმასე რა. უცბად ოთხი კარტოფილი ბევრი კი. ავიღებ მწნილსაც და ეგა. მე მგონი პამიდორიც შეიძლება რომ მოვაძვრო სადმე. ვაიმე დილას ისევ მაგრა მეზარებოდა ადგომა. ორშაბათი და სამშაბათის ბუძელნი კი დავტოვე ჯერ. ეხლა ვნახოთ მესამე დღე რომელი იქნება. რომელ დღეს ვიმუშავებ. დღეს ადრე წამოვალ, 7 საათზე წამოვალ, ვეტყვი რომ ანუ დღეს ის არის რა, სამშაბათი დღეა, ცეკვის დღეა და ნინო რჩება ღამე მარტო და მასე არასდროს არ ვტოვებ. ამიტომ სანამ ბავშვები სრული შემადგენლობით ჯერ ბარბარე გადის, მერე იოანე და მერე მოვალ მეც. ლაშაც კი შეიძლება სახლში იყოს, მაგრამ მაინც. აი ხვალინდელი დღეზე რას მეტყვის, არ ვიცი, ხვალე წესით მაწყობს სახლში ვიყო. იმიტომ რომ ის მოდის. რა ქვია იმას კაცო? სპალნა. საღამოთი კი მოდის, მაგრამ თუ ზეგმირჩევნია. ნუ მოკლედ რა, არ აქვს მნიშვნელობა რა, როცა სახლში ვიქნები, მერე დავიწყებ დალაგებას. არა, ოთხშაბათზე რომ მოვალ, აწყობილი რო დამხვდება. იმ არ არსებობს როგორ დაღალი და გაუბედურებულიც არ მოვიდე. ჯერ სასიამოვნოც არის, იმ წამს დავალაგებ იმას რა ქვია. გეტრია რა არის. მოვასუფთავ და მოვაწკრიალებ გარდერობს. და სამშაბათს თუ სახლში ვიქნებ, კი არა, ხუთშაბათს. დავიწყებ შებინავებას. იოანე. აჰა. სად ხარ? სად არის? აბა ვნახო ორივე წიწილა აქ არის. ეხა ისა პრუჟინა გავუკეთი ამას რომ ვეღარ გამოვიდნენ და ეს სამი წიწილა 1 2 3 და 1 ინდაური შიგნით არიან, წყალი ყველაფერი აქვთ დანარჩენი გარეთ. კრუხ წიწილაც გარეთ. აი მე ჩემი სიხარულის ბავშვები, აქ არ ხართ ბავშვებო? მოიცეთ ცოტა გაგიწიოთ რომ დაეტიოთ კარგად. მიდი მიიწიე, მიიწიე. მიდი შენც მიიწიე. აი ეს. აი ამას მოხვდა. სადა ხარ ვერ აგხედავ დებილო. სადა ხარ ჩემო ლამაზო? აი ამას მოხვდა აი და ვეჩხუბე დილას. მიდი. აჰა. დაიძინეთ, დაიძინეთ რკბილებო. ესეც ესე. საწოლი მაქვს ასა. აი ამის ჩაცმაც შეიძლებოდა ეს თხელი არის. და რა მახე რა რბილია და რა კაი ფერია. მიგის ველაპარაკე ეხლა ჩემს რძარს და ხო ქალივით როგორი პრანჭებიო მიდიხარო. დღეს მეგონა მუშაობდა და გადაუადგილებიათ რაღაცეები. ხახნო გუშინ ყველაფერი მაჭამეს, ყველაფერი გამასინჯეს და ფაქტიურად ძალადობის მსხვერპლი ვიყავი გუშინ. იმიტომ რომ ისქნეს. სულ ძალით მაჭამეს, საერთოდ არ მინდოდა ის კრემიანები, მაგრამ მაჭამეს. თითქოს ზემოთ ადის ეს კაბაო და თუ რა ხდება? კარგად კი უნდა ვიყიდო ბლომად სქელებიც. გუშინ აი ეს ხო ჩაცმისას გავდღვენი და მანიკური რო წავისვი, ისევ ეგ მაცვია. ხო და. კაბა ცოტა აიწია და ეს ცოტა ჩამოიწია. დღეს მივალ თუ არა მყავს ფიგურა. ბავშვი, ხო, ეგ მყავს გასაკეთებელი. ვარსკვლავები, ღრუბლები, რაღაცეები და დღეს უნდა შემკრება მასწავლა. დღეს რა ვიცი, თუ ისე იქნება გადაღების საშუალება, შემოკრემის პროცესს როგორ მასწავლის და როგორ ამცემს იმ კრემიანი ჯოხით განახებთ. ხო, ეს ტელეფონი მინდოდა შემეერთებინა. ნახევარ საათში გავალ. მარშრუტკით წავიდე კიდე? თუ ფეხით? მაგრამ მარშრუტკით წავალ ახლა. აფთიაქშიც რომ მინდოდა ნიმესილი. არა, აუგმენტინი დავლე გუშინ. დილითაც დავლია და საღამოთიც დავლია. აი ხა ის საერთოდ არ მიშლის. ოდნავ აქ გრძნობს სიმაგრეს. მართალია არ შეიძლება ხშირად ესე დალევა თვეში ერთხელ მიწევს დაახლოებით აუგმენტინის დალევა, მაგრამ სხვა გზა არ არის. ცოტა ხანიც უნდა დავლიო. ნიმესილი მე მგონი საჭიროა. ნუ მოკლედ რა, თანხას წავიყოლებ და ან თუ გავა რომელიმე გავატან და მოვატანინებ. იქ იყო ხოლმე აფთიაქი მშვენივრად დაკეტეს, თორე გვერდზე ივე იყო. ხო, აუ ის მინდა. Facebook-ზე უნდა დავდო სურათი. Avon-ის ბანკით მქონდა კრემი Avon-ი, კი Avon-ი და აუ აგა დავაგდე. მაშინ დავდებ პოსტს. Avon-ს აქვს თუ Faberlic-ს სამლიტრიანი ტანის თუ ხელის კრემი იაფად. რომელს აქვთ ხო და იმასგან ვიყიდი. მჭირდება რა. ჭის იქაც ჭის წყალია ხალხო, იქაც ჭის წყალია. არ დამილევია, რომ გავიგე რომ ჭის წყალი იყო. არა, ისედაც ვიცოდი რომ სახმარად ეხა იმდენი წყალი სჭირდება და ფიზიკურად მაგდენ წყალს ვერ იყიდი. ხო და ისა. იქ სამსახურში რომ მაქვს ერთხელ თუ დალევ და დაგერხევა, ხო იცი, აი ეგ სიტუაცია ხო მაქვს იქ გამოცდილი და არც მომწყურებია, მე ხო იცი წყალთან როგორა ვარ თან. ეხა აქ დავლევ. ეგ არის, მოვალ და დავლევ. დიდად არაფერი მოხდება თუ არ დავლი. და დიდად არ ბლაშეს კიდე იქ არაფერს არ გვაჭმევენ. დედა გუშინ რა გუშინდელი დღე. ანუ თან ხო ნამცხრობები იყიდება, თან ტორტის შეკვეთებს იღებ, თან რაღაცა და მთელი დღის მანძილზე კაციშვილი არ შემოსულა რა. მაგრამ ცხობა მიდიოდა, ვაიმე არ ვიცი და თან ვფიქრობ, ეხა აქ რო ხალხი მოდიოდეს ესე სწრაფ. რა ძალიან ისეთი ფეხი შევიტანე რა, ძალიან ლაითი სიტუაცია იყო. არავის არ შეუწუხებივარ. მაგრამ ნამცხრები ცხვებოდა. და ეხლა ვფიქრობ, ეხლა რო აქ ხალხი მოდიოდეს და ამ ნამცხრობს ყიდულობდეს, წარმოიდგინე რა კიდე რამდენი გამოცხვებოდა. აი იმები დარბოდნენ გოგოები. ხო და საღამოს მერე მოეყარა დღეს ტორტები. დღეს ტორტებია ოხრად. თან სულ ყველა პირველ საათზე. ნენა რომ მოვიდა თბილისიდან დახედა, გოგო ყველა პირველ საათზე გაქვთ აღებულიო, როგორ მოვასწრებთ ამასო და მოხვალ ადრე და მოვასწრებ. მოკლედ ეხა წავალ მეც. რას გავაკეთებ? საჭმელებს ჩავიბარგებ უცბად. ქათმს ყველაფერს ვაჭამე, ძაღლის, არ ძაღლისთვის არ მიჭმება. და გავუდგეთ გზას. ფეხსაცმელები აქ გაქვს. აუ შენი საგები. რაღაცასა მაქვს ფეხსაცმლის ჩასაგებები ნაყიდი. მე მგონი აი ეს ქეჩისებრი როა. გავუფუჭე რაღაც საგები და ჩადება მინდა ამაში. 15 წუთია. ფეხზე რატო ჩავიცვი? იმიტომ რომ დაბლა უნდა ჩავიდე და მერე ისევ ამოვიდე. არ უნდა ჩამეცვა ფეხზე. ნინოს საწოლს ავალაგებ. რაც შეიძლება რო აქ გაკეთდეს, აქ გავაკეთოთ. აქ გავაკეთოთ. თან ტელეფონიც დავტენო, ჩემი. აი, აი დედა.. იოანეს უნდა გადმოვაგზავნინო თავისი, რავი, მე მგონი ცუდად არის, შორიდან დაგემოქრა, ცუდად არ მაქვს, ხო? მუხლამდეა ესი უკა. ჰა, რაც არის ეგ არის. იოანეს უნდა გადმოვაგზავნინო თავისი ცხრილი. რა დროს რა აქვს, რომ მეც ვიცოდე, რომ სულ ვეკითხე, დღეს რა გვაქვს, ხვალ რა გვაქვს, დღეს სად მიდიხარ, ხვალ სად მიდიხარ. დღეს წავიღებ იმას, რა ქვია, იმ ჩანთას. იმ სამსახურში რო დამქონდა შავი დიდი ჩანთა. გარეცხილ გამზადებული მაქვს. მაგაში ჩავალაგებ ჩემს საჭმელებს და გავუდგები გზას. და სავარაუდოდ მოვასწრებ მარშრუტკას. მაგრამ ეხლა რომ ვამბობდი რომ მარშრუტკით მეთქი არ წავალ რომ წამალი ვიყიდო. 10 საათამდე მაინც არ აღია და ვერ ვიყიდი. მე მგონი რომ 10-მდე არ არის ღია. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ გზაში რაც უნდა შემხვდეს ის არ არის მგონი ღია. რა ვიცი კაცო. ვეღარ გადავწყვიტი. სად არის? ვაიმე, აი მაში, აი მე რო ხლარ თავს ცუდად ავხდები. დღეს მტვერსასრუტის დღე იქნება რომ მოვალ. გემრიელად. თან გამოვასუფთავებ იმ ოთახსაც. კარგი, ერთხელ კიდე გამოვწმენდავ ჩვენ ოთახს, რომ რომ მოვლენ დაალაგონ. ეს აქ, ეს აქ, ეს აქ. აი იმ დათვებმა და ძაღლებმა შემიკრა ხელში. და ეს ჩავიცვა კიდე? ეს კაი რამეა, ძალიან პრაქტიკულია. ვაიმე. მე მგონი მზად ვარ. წავედი ახლა. ცოტა ის რომელია საათი? საათი. 20 წუთია. ცოტა ისე მას ვიზავ და გავიქცეთ. პაკა-პაკა.